მინისტრების ახალ კანდიდატებთან დაკავშირებით დღეს პოლიტოლოგების მხრიდან არაერთი შეფასება გაკეთდა ექსპერტების განმარტებით. ის ფაქტი, რომ დიმიტრი შაშკინი თავდაცვის მინისტრად გადაჰყავთ, ხოლო კობასუბელიან საერთოდ ათავისუფლებენ დაკავებული თანამდებობიდან, მეტყველებს იმაზე, რომ ეს ორივე ადამიანი ძველ პოსტებზე იყო არაპოპულარული. ამ შემთხვევაში პოლიტოლოგები იხსენებენ იმას, რომ როგორც დევნილთა, ასევე განათლების სამინისტროებში, სუბელიანისა და შაშკინის ხელმძღვანელობის პირობებში არაერთხელ გამხდარა ეს ორივე სამინისტრო კრიტიკის ობიექტი. საერთო ჯამში პოლიტოლოგებისთვის არც ერთი სამთავრობო გადაადგილება და საკადრო ცვლილება მოულოდნელი არ ყოფილა. აშკარა იყო ამერიკელების უკმაყოფილება ჩვენი თავდაცვის სამინისტროს ლიდერშიპით და მიიღეს მათ საკუთარი კადრი თავდაცვის მინისტრად. ნახოთ, ბატონი შაშკინი იქნებ ამ შემთხვევაში გავიდეს დამკაში. მაგრამ ის რაც პოლიციას მოელის ახალი მინისტრის პირობებში, ეს უკვე მათი პრობლემაა. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს იქნება ისევ ისეთი მონოლითური გუნდი, როგორც მერაბიშვილის პირობებში. ხოლო დაინიშნა თავდაცვაში, მაშინ როდესაც თავდაცვის სისტემის მიმართ უნდობლად იყო განწყობილი პრეზიდენტი ომის შემდეგ, და როგორც ჩანს, ნდობის ხარისხი ახლა ეს მიმართ ისეთია, რომ უშვებს ისეთ სისტემებში, სადაც მას უნდა, რომ ეს სისტემა გახადოს უფრო მეტად დაქვემდებარებული სწორედ მისთვის. ბუნებრივია, მინისტრების ახალი კანდიდატების შეფასებების დროს დღეს ყველაზე დიდი აქცენტი სწორედ ბაჩო ახალაიაზე კეთდებოდა, თუმცა მანამ სანამ შინაგან საქმეთა მინისტრად წარადგენდნენ, ის წლების განმავლობაში იგივე ოპოზიციის ადამიანის უფლებების დამცველების, აგრეთვე სახალხო დამცველის მხრიდან არაერთხელ გამხდარა კრიტიკის მიზეზი. მას ადანაშაულებდნენ ადამიანის უფლებების, ასევე პატიმრების უფლებების ხელყოფაში, აგრეთვე მას უკავშირებდნენ 2006 წლის 27 მარტს ორთაჭალის ციხეში ბუნტის პროვოცირებასაც, აგრეთვე მისმა გვარმა გაეჟღარა გვირგვირგვირიანის საქმესთან დაკავშირებითაც. მაგალითად, სწორედ გირგვლიანის საქმეზე ევროპის სასამართლო ამბობს, რომ სასჯელ აღსრულების სამსახურმა, რომელსაც წლების წინ სწორედ ბაჩო ახალაია ხელმძღვანელობდა, ხელი შეუწყო პრეზიდენტთან და სხვებთან იმას, რომ გირგვლიანის საქმეზე ჭეშმარიტება არ დადგენილიყო. მინისტრობის კანდიდატებს შორის ერთადერთი, რომელთან დაკავშირებითაც დღეს პოლიტოლოგები ყველაზე ნაკლებ შეკითხვას უამდნენ, ეს იყო დენელთა მომავალი მინისტრი კობასუბელიანის შემცვლელი დალი ხომერიკი. ამ შემთხვევაში ექსპერტები აქცენტს აკეთებენ იმ გარემოებაზე, რომ ხომერიკი თავად არის დევნილი. მადლობა, თამთა სანიკიძე საუბრობდა მინისტრების პოსტზე წარდგენილი კანდიდატურების შესახებ.